ორი ძმა და მეუღა, ხუთი დავჩით ეხლა. ცხოვრობენ აქ გომბოში სუყელანი. აბა მე მარტო ყავარ სახში ბალღები, ერთი ახშაბათში არის გოგო, ბიჭი ორი გოგო და ბიჭი მოსკოვში არის. ჩვენ შულებს უნდათ რომ გაიგონ საიდან აბარ მოსულები, სად ცხოვრობენ ჩვენი ძენაფრები. ჩვენ ნათესავები ბევრი არის იქ, არც ვიცნობ ერთმანეთს. ლაიში არიან რა, ისმაილის რაიონში. ეხლა მაგრამ ეკაც ლაიშურად არ ლაპარაკობენ. იყო ჩემი ბიძაშვილი, აქ ლაპარაკობდა აზერბაიჯანულ ენაზე. თუ სადმე სოფლებში დარჩა ხნიერი ხალხი, რა თქმა უნდა, ეგენი ლაპარაკობენ ენაზე. სახში ჩვენ ლაპარაკობთ ქართულად, რუსულად, ლაიჟურად ლაპარაკობთ, რატომ არა, ოჯახში ლაპარაკობთ ხო თავის ენაზე. თავის ენაზე ოჯახში ლაპარაკობთ ლაიჟურად. მაგრამ ბავშვები ეხლა დადიან ქართულ სკოლაში და ქართულად ლაპარაკობენ. ან გზაში მიდიან, ეს გაიგებ, ეს ბავშვები აზერბაიჯანელებია თუ ქართველებია? Я хочу вам показать то имущество, которое наши предки привезли с Лаиджи, Исмаильского района. Наши деды, бабушки. Это кувшин для приноса воды. Это для заварки чая. Это друшляк для плова и других, для отчидывания. Это маленькая кастрюля для второго блюда. А это... большая кастрюля медная, ну для особенно для во время свадьбы употребляется, во время свадьбы готовится хашлама, долма, готовится плов, готовится и так далее. Рахтун дирум бабун мачит дуто галобози, я сам шудум нараси, ты сам шудум даяси, верахтум парастум, алини хомахумум, куна дорал мухори, хори беманджадо. Сугайла вард, рогорт ерти оджахи, хинши да чирши, чирши. А если вард, ам сопельши, чуен айгр. Дарадорум бамуло, дарадорум бамуло, мулло де манчитов до, мулло де манчитов до.